Ratom vera herhef, studenta națiile auditoriași, s-aulis gagarzele bas, dar au ușlit mat heos. Am temaze sa sau protreșcemist umariat, bili si sahant pa universitate studenti, dato curtaze, moge sau nu bi dato, cazalien dit madlobas ghihti, ce am gadat se mașim, obzane bi studenti. Bili kitman, ok. Coel pe el, un tavidan david, od ram ca moicu, ia studenti bi sa se tim capri reagireba. Pirul rikshi, madlobas moge sa ne trumomizuiet, da, gadaval pilda pe temaze. Ძალიან ძიმე სიტუაციაა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. Ამ ყველაფრის გამოწვევის მიზეზი კი ძალიან უპასუხისმგებლო ადმინისტრაცია, რომელიც თავს არიდებს სტუდენტებთან შეხვედრას და დალაპარაკებას ამ პრობლემებზე. ეს პრობლემა ძირითადად არის ჩვენი მოთხოვნა სტუდენტების, რომ სწავლება გაგრძელდეს ჰიბრიდულ რეჟიმში, თუმცა ძალიან დიდ უარზე ადმინისტრაცია ამ ყველაფერზე. ჩვენი მოთხოვნის ძირითადი ეს მოთხოვნა გვაქვს იმიტომ, რომ არ აქვთ სტუდენტებს. ადმინისტრაცია უარზეა, ახსენე. კონკრეტულად აი რას პასუხობენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? ადმინისტრაციის პასუხი არის ის, რომ არ აქვთ საშუალება, ფინანსური საშუალება, რომ შეეძლონ სწავლების ჰიბრიდულად გაგრძელება. Იყო ასეთი ინფორმაცია, რომ სწავლება სტუდენტებს შემოთავაზეს ჰიბრიდულად, მაგრამ თქვენს რომ სტუდენტებმა დატვირთვას თავი არიდესო. Პირადად მე ვარ სტუდენტი, მაგრამ არავის არ შემოთავაზებია ჩემთვის ჰიბრიდულად გავაგრძელებდი, ან ონლაინ გავაგრძელებდი სწავლებას თუ აუდიტორიაში ვიდი. თქვენ შემთხვევაში იჩინა თუ არა რამე პრობლემა თავი? Პირადად ჩემ შემთხვევაში არა, მაგრამ უამრავი სტუდენტია რეგიონებიდან, რომლებიც ვერ ახერხებენ თბილისში სახლების ქირაობას. მოგეხსენებათ საქართველოში დღესდღეობით ეკონომიკური კრიზისია, შეიძლება ითქვას, და ბინების ფასი გაუთხმაგებულია თითქმის. Minimum $400-500 შეიძლება იშოვო ბინა, და ისიც როდესაც სტუდენტს სჭირდება ბინა ორი თვით, რადგან ორი თვია დასრულება დარჩენილი სემესტრის დასრულებამდე, ბინის მეპატრონეები უბრალოდ არ აქირავებენ ასე. მაინტერესებს, სანამ ესეთ მასშტაბურ აქციას მიმართავდით, თუ გქონიათ რამე მოლაპარაკების გზა ადმინისტრაციასთან? კი, იყო რამდენიმე შეხვედრა, მაგრამ დუმილი მხოლოდ პასუხი იყო დუმილი. თქვენ ხართ ამ აქციების მონაწილე. დიახ. გამოიღო თუ არა შედეგი ჯერ ჩატარებულმა აქციებმა და თუ გაქვთ რაიმე სამომავლო გეგმა? დააგრძელებთ პროტესტს ისევ აქციებით, თუ სხვა პროტესტს მიმართავთ? ჯერჯერობით შედეგი თითქმის არ არის და დავრჩებით ისევ იქ სადაც ვართ ყოველთვის. დავეხმარებით, ჩვენ მაინც დავეხმარებით სხვა სტუდენტებს და გავაგრძელებთ აქციებს. ჩვენ მაინც დავეხმარებით სხვა სტუდენტებს, რა ჯერ შეგვიძლია დახმარებას? ზუსტად, ანუ ეს აქციები არის თანადგომა იმ სტუდენტების მიმართ, რომლებიც არიან რეგიონებიდან და ვერ ახერხებენ ითხოვენ სწავლის უფლებას, მაგრამ სახელმწიფო უნივერსიტეტი ამას არ ინტერესებს. მარტო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები აკეთებთ ამ აქციას, თუ ქონიათ სურვილის გამოთქმა სხვა უნივერსიტეტის მოსწავლეებსაც? კი, ყოფილა შემთხვევები, რომ სხვა უნივერსიტეტიდანაც ყოფილან მოსულები აქციაზე. Და კიდევ ერთი პრობლემაა ძალიან დიდი, რომელიც არ მხსენებია რატომღაც, ეს არის საერთო საცხოვრებელი. სადაც არის საშინელი პირობები, პირად მე არ ვცხოვრობ. ალბათ, კადრებიდან, გახსნილი კადრებიდან გამომდინარე, როგორ პირობებში უწევთ მათ ცხოვრება სტუდენტებს. თუმცა საერთო საცხოვრებლებშიც არ არის იმ ხელო რაოდენობა უთახელი თუ სადაც შეძლებენ თლიანად ეს სტუდენტები შეგვიდნენ და იცხოვრონ. საუბარი არის ათასობით სტუდენტზე და უნივერსიტეტისგან პასუხს ვიღებთ, რომ საერთო საცხოვრებელში დარჩენილია ადგილები. მათი მხრიდან ადგილებზე საუბარი არის, მათი მხრიდან საუბარი არის 8-10 ადგილზე. სასაცილო არის და ის ვექტორის განცხადებაც, რომ შეიფარებს ორ სტუდენტს, ანუ ცინიკური მიდგომაა და მეტი არაფერი მათ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ მოხვედი და ღიად დააფიქსირე შენი სათქმელი. ისაუბრე სტუდენტთა პრობლემებზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ სტუდენტები არიან ჩვენი ქვეყნის მომავალნი, რომლებმაც აუცილებლად უნდა მიიღონ განათლება უპირობოდ და ამ განათლების მიღებაში მათ ხელი მგონი არაფერმა არ უნდა შეუშალონ. ეს გადაცემა თავისუფალი სიტყვა იყო, მე კი მარიამ მულაძე.